Natia Beritis tradiciuli madlobam shesanishnavi siuzhetisatvis da megobrebo chveni gadatsema dasasruls uakhlovdeba da nakhit rogori zvirpasi adamiani qvals stumrat Sandra Gadelia Raninas mesame sezonis gamarjvebuli da siamaqit minda utkhra maqurebols romelits esegi msoplius qvelaze nichieri bavshobis aseolshi moqda es iqo agvistoshi zalyan iseti rakvia populyaruli zalyan diadi da prestizhuli aris es qvelaperi da minda ro ai am ganvil gzaze visaobrot esegi global child prodigy award Sandra რა გზა გამოიარე? როგორი იყო დაკავშირება მათთან? შენ დაუკავშირდი გააგზავნე რაღაცეები თუ იმათმა მოგიწვი ეს პირდაპირ? მოგესალმებით ყველას და დიდი მადლობა მოწვევისთვის. გილოცავთ ჯერ ძალიან ახეთ ამ ჯილდოები, წიგნი, სერტიფიკატი, ყველაფერი ერთად. აბა გისმენთ. წინა წელს მოგწერეს თვითონ და დედაჩემი შეავსო ანკეტა. ანუ ორგანიზაციამ მოგწერა თქვენ რომ მიიღეთ მონაწილეობა. დიახ. სადღაც ნოემბერში მგონი მოგწერეს რომ ამ ასიაში ხართ და აუ რა ვიცი ძალიან გამიხარდა მგონი აი ვიხტუნავი რომ გავიგე ეს რა თქმა უნდა აბა ანუ იმ დროს ჯერ არ ვიცოდი რომ დუბაიში იქნება და მე რე ცოტა ხანი ანუ დრო გავიდა და მოდი დედაჩემი და მეუბნება სანდრა ეს ყველაფერი დუბაიში იქნება და ამ დროს მივდივარ დუბაიში აა დედა მართლა კაი და შემდგომ ჩახვედი დუბაიში და რა ხდებოდა მათ 100 ბავშვი 100 საკონკურსო სიმღერა ხო თუ საკონკურსო არ არის უბრალოდ შესრულება არის არა 4 ბავშვი შეასრულა ანუ სიმღერა და ცეკვა კი ბატონო მე შევასრულე ჩემი სიმღერა ჯეირანი და ხო ორივე ერთი გოგო და მე ვიმღერეთ ერთი გოგონა იცეკვა და კიდე მგონი ერთი დაუკრა კი ბატონო ხო უბრალოდ მინდა მაყურებელს უთხრა ეს არის დაჯილდოება რომელსაც აქვს სხვადასხვა ნომინაცია კატეგორიები კი ბატონო და შენ რა თქმა უნდა სიმღერის ნაწილში ხო ესე იგი რანინა შემდგომ ევროვიზია ახლა აი ეს რას ნიშნავს ეს ყველაფერი შენთვის ვაფშე დიდი პატივი ანუ დიდი მადლობა უნდა ვუთხრა Global Child Prodigy Awards რომ ანუ ამირჩიეს, იმიტომ რომ ნუ რა ვიცი 100 ბავშვი აღიარება არის. ძალიან გამიხარდა მართლა. მე მინდა რომ აგერ მაყურებელს ვაჩვენო, ეს არის წიგნი, რომელსაც ორგანიზაცია გამოსცემს ყოველწლიურად, კი ბატონო. აი ახლა უნდა ვიპოვო მე Sandra Gadelia-ს ბიოგრაფია, ასე ვთქვათ, რომელიც მოთავსებული არის აი ამ წიგნში, რომელსაც კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ორგანიზაცია გამოსცემს ყოველწლიურად. კაი, სანდრა, ახლა გითხარი რა არის შენი სამომავლო გეგმები? ну, а если вот вот что-то интригует, сюрприз იქნება. კი ბატონო, იყოს сюрпризი. ჯეირანი შეასრულეთ იქ მე როგორც ვიცი, რომელიც თაბაც არ ვიცი ხა სწორი ფორმულირება თუ არა ეს, მაგრამ მაინც აღმოსავლური მოტივებით არის ნაკარნახები, ხო? თავად სიმღერა როგორ მიიღო პუბლიკა? როდის მივდიოდი დარბაში, ძალიან, ანუ ველოდებოდი ჩემ გამოსვლას და ველოდებოდი და უნდა დავანგრიო დუბაი. აი, უნდა დავანგრიო. კარგი გაგებით, ბჭყალებში. კი, და ესეც მოხდა. ძლივს აუშენებიათ კაცო ესეთი კალაკიდან. მე მინდა უთხრა მაყურებელს, ესე იგი 100 ბავშვიდან 10 ბავშვი დაჯილდოვდა თავად შეიხის მიერ, რომელიც კულტურის მინისტრის გახლავთ ამავდროულად ნაჰიან ბინ მუბარაკმა. აი ეს პირადი შეხვედრა მასთან როგორი იყო? გამოვედი, აი ესე რომ ვთქვა, სცენაზე და ცოტა მელაპარაკა, მითხრა რომ შენი ვიდეო ნახე, ანუ ვაგზავნებდით ვიდეოებს და გაუგზავნე ჩემი სიმღერა იოანაცელო. და მითხრა რომ ვუყურე შენ ვიდეოსო. და ძალიან მომეწონა როგორ მღერი ხარო. და ნუ მესია მომლა ვუთხარი რომ დიდი მადლობა და სანდრა, ყოველთვის გვიხარია შენი წარმატება, მართლა იმიტომ რომ მე მოუყვები რანინადან მოყოლებული, გაკვირდები და ვხარობ და ვამაყობ ძალიან და მინდა ძალიან დიდი წარმატებები გისურვო. ბევრი აი ასეთი ჯილდოები იყო. შემდეგში კიდე უფრო მეტი ჯილდო მოგვიტანე. აბა რა. დუბაიდან დაუბრუნდით საქართველოში, გადაცემა ახალი დღე, ჩვენი მინი მოკრძალებული სცენა და უნდა გთხოვოთ რომ
ჯეირანი შეგვისრულდა, ამით დავიმშვიდობებით ჩვენს მაყურებელს. კარგი, გადაინაცვლე. მიკროფონი აიღე, ჩვენ კიდე თუ ამასობაში რა ვქნათ. სანამ სანდრა ჩვენს მოკრძალებულ სცენაზე გადაინაცვლებ, ჩვენ შეგვიძლია რომ აი ამ სასიმღერო მოტივებით დავიმშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს, უსურვოთ სასიამოვნო დღე და წარმატებები. ბედნიერი დღე თქვენ და სანდრა გადელია სიმღერით ჯეირანი. Ram khaus patara biji tithel